Iberijis Varsklaviasis samšenebo kompanija, romlis mier Kutaisis avtosadguris teritoriaze ašenebuli savaჭრო ცენტრის კანონიერების საკითხს სადგურის თანამშრომლები ეჭქვეშ აყენებენ. ფლობს თუ არა რაიმე ინტერესს სავაჭრო ცენტრის ფუნქციონირებაში იმერეთის ამჟამინდელი ვიცე-გუბერნატორი, რომლის სიძე სამშენებლო კომპანიის 25%-იანი წილის მფლობელია, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Დაპირისპირება ავტოსადგურის თანამშრომლებსა და იბერია ვარსკვლავის ხელმძღვანელ დავით კოსტავას შორის მოხდა. Როგორც ირკვევა, მსგავსი სურათი ავტოსადგურზე ხშირია. დაპირისპირების მიზეზი კი სამშენებლო კომპანია იბერიის ვარსკვლავის კუთხრილი შენობაა, რომელიც სადგურის თანამშრომლების აზრით უკანონოდ აშენდა და უამრავ შეფერხებას იწვევს. ავტოსადგურის მეცოურები ამბობენ, რომ შენებლობას იმერეთის ამჟამინდელი ვიცე-გუბერნატორი ნაციონალური მოძრაობიდან გოჩა თეოდორაძე კურირებს, რომლის სიძე იბერია ვარსკვლავში 25%-იან წილს ფლობს. Adgili, შევიწროებულია იქეთ კანონის მიწის, ესე იგი, ნახაზის მიხედვით არ ხდება, არ არის გაკეთებული. Აქ ნახევარსაათ ხანდახან ავტობუსებიდან გზავრიც უხდებათ ლოდინი, ავტობუსი არის თელიანბაევი ჩხუბი უბედურება და საფუძვლიანი შვიძლევა და დადასტურებულია რომ არის ყოფილი პარლამენტარისად დღევანდელი ვიცე-გუბერნატორის ბატონ გოჩა თევდორაძის პირადი ინტერესები და ამიტომ იბლოკება ეს საკითხი. მისი დისკმარი არის აქ ერთ-ერთი მოწინე. Იმერეთის ვიცე-გუბერნატორი გოჩა თევდორაძე აცხადებს, რომ მშენებლობის კანონიერებას სამართალდამცავი სტრუქტურები გაარკვევენ. კონკრეტულად რაში გამოიხატება ლობირება იმისა და კანონიერია თუ უკანონოა, ამას ალბათ სამართალდამცავი ორგანოები უნდა არკვევდნენ და მიმართონ მათ. თავად იბერიის ვარსკვლავის ხელმძღვანელი დავით კოსტავას სადგურის თანამშრომელთა საპასუხოდ მის მიერ განხორციელებულ მრავალმილიონიან ინვესტიციაზე და დასაქმებულ მუშახელზე საუბრობს. Are ჩაულებრივად შენებლობის ნებართვა და აშენებდა შენობა პროექტის მიხედვით. განხორციელებულია მრავალ მილიონიანი ინვესტიცია. დღეისთვის დასაქმებულია ამ ტერიტორიაზე ამ პირობებში 350 კაცი. ქუთაისის ცენტრალური სადგურის თანამშრომლები პრობლემის მოგვარებას და საკითხით დაინტერესებას ახალ მთავრობას თხოვენ. სხვა შემთხვევაში ისინი საპროტესტო აქციების გამართვას გეგმავენ.